საქართველოს თავისი ქალაქების უძველესი ისტორიით ამბობს და სრულიად სამართლიანად. მსოფლიოში არც ისე ბევრია ქალაქი, რომლის არსებობა 1000 წლეულები დაგირიცხება. ბევრად უარესადაა საქმე უახლეს ისტორიაში. პრაქტიკულად ერთადერთი ქალაქი, რომელიც თვალმისაწვდომი პერიოდითაა დაშორებული დღევანდელობას, რუსთავია. თუმცა აქაც არქეოლოგიური გათხრები ადასტურებენ, რომ იქ, სადაც მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ მეტალურგიული ტიტანი აღიმართა, ძველი დასახლებები პრეხრისტიანულ ხანაშიც კი არსებობდნენ. უახლოეს მომავალში ვითარება შესაძლოა კარდინალურად შეიცვალოს. ლაზიკას გულისხმობ, ახალი თანამედროვე ქალაქი შავი ზღვის პირეთში. თავისთავად ქალაქმშენებლობა ცუდი საქმე არ არის, თუმცა ლაზიკა უკვე გახდა კრიტიკის ობიექტი. ეკონომიკური დასაბუთების არარსებობის პარალელურად ერთ-ერთ ყველაზე მტკივნეულ საკითხად ეკოლოგიური კატასტროფის რისკი სახელდება. ამ თემაზე მატრიცაში საქართველოს მწვანეთა მოძრაობის თანათავმჯდომარე ნინო ჩხოლაძე. ხალხონიო, საგამშვიდობის და მადლობა მობრძანებისთვის და პირველი კითხვა ცოტა უცნაურად გაიჟღერებს ალბათ, მაგრამ თქვენს ინტერვიუს კითხულობდი და იქ ესეთი რამ ეწერა, რომ თუ კი მოხდება იმ ჭაობების დაშრობა, სადაც ლაზიკას მშენებლობა ნაორაუდები, შესაძლოა სულმალე ქუთაისი გახდეს საპორტო ქალაქი და შავი ზღვა ქუთაისამდე მოვიდეს. რა უნდა ეს თეორიულად აბსოლუტურად რეალია. არა, მეტაფორული არ იყო, რეალობაა, რეალურად, იმიტომ ძალიან მოგვიახლოვდა და წაიღებს შავი ზღვა. დიახ. პირველ რიგში მე მოგესალმებით სტუდიაში, მოგესალმებით, იმიტომ პირველად ვარ მართლა განახლებულ სტუდიაში და მივესალმები ყველა ტელემაყურებელს. არის თუ არა ეს რეალობა, ნამდვილად შესაძლებელია აბსოლუტურად სერიოზულად, იმიტომ რომ კოლხეთის ჭაობების ეკოსისტემა არის პირდაპირ დაკავშირებული ზღვასთან და კოლხეთის ჭაობების სისტემა იმით გამოირჩევა, რომ ის არის პირველ რიგში უფრო დაბალ დონეზე, ნულოვანი დონეზე ქვემოთ, ვიდრე ზღვა. შესაბამისად, რაც არ გადმოდის, იმიტომ რომ არსებობს ესე ეგრეთ წოდებული ძუნების სისტემა, რომელიც იცავს, ესე ვთქვათ, ნაპირს და ჯერჯერობით არ გადმოდის, მაგრამ ახლა ვნახოთ ფოთი, იმიტომ რომ ფოთში აშენებული ქალაქი, რომელიც გაშენდა 19 საუკუნის ბოლოს, ხო, დაახლოებით, ჩვენ ნახევარზე მეტი ქალაქი, ნუ ერთი მესამე და ყოველ შემთხვევაში უკვე წყალქვეშა გვაქვს, იმიტომ რომ დაიწყო დაშრობის სისტემა, დაშრობა ჭაობების 50-იან წლებში. ეს იყო ხრუშოვის გეგმა, ძალიან ცნობილი, დავიწყეთ გაშენება, სიმინდის და ჩაის პლანტაციები, ევკალიპტების ჩამოტანა და დაშრობა ჭაობების. შედეგი, როგორც ჩანს, ერთ-ერთი მიზეზი ფოთის, ასე ვთქვათ, ინტენსიური ჩაძირვისა, იმიტომ რომ მარტო ფოთი ხარ შეიძლება ჩაიძიროს თუ რაღაცა ტექტონიკური პროცესი მიმდინარეობს. არის ეს ერთ-ერთი მიზეზი, არის ნამდვილად ეს. თუმცა, ну, ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი. ჰოლანდია იცავს თავის სანაპიროს ხელოვნური ძუნებით. ჩვენ გვაქვს ბუნებრივი ძუნები, ანუ თუ დავიწყებთ მშენებლობას და ინტენსიურ ქალაქ გაშენებას, შეიძლება მოხდეს ისე, რომ ჩვენ შემოგვივიდეს, ასე ვთქვა, ზღვა და ქუთაისი გახდეს საპორტო ქალაქი, რატომაც არა? მისი ცუდად არის ჟღერს, ხო, მეორე დედაქალაქი თან საპორტო ქუთაისი. ხო, ну თუ ისეთი გეგმა არსებობს, ძალიან დიდი პერსპექტივა, ну დაუბრუნდებით, ასე ვთქვათ, კოლხიდას, დაუბრუნდებით ლეგენდებს, დაუბრუნდებით იმას, აიეტის სამეფოს, დაუბრუნდებით ფაზის, რატომაც არა. ძალიან საინტერესო იქნება. ქალტონიო, საერთოდ ჭაობები, როგორ უნდა ვთქვა, ვიცი, ადამიანებში რაღაც ბუნებრივ ნეგატიურ დამოკიდებულებაზე იწევს. ნეგატიურ დამოკიდებულებაზე. ჭაობი რაღაც ნეგატიურია, ხო, მაგრამ რაღაც საშინელი იძირები, იმაშვი, მაგრამ სინამდვილეში, აი ეკოლოგების თვალსაზრისით, როგორც მე მგონი, აბსოლუტურად არ არის ეს. აბსოლუტურად საპირისპიროა, იმიტომ რომ ჭაობის ეკოსისტემა, რომელიც არსებობს კოლხეთის დაბლობზე, ეს არის ზუსტად ის უნიკალური სისტემა, რომელიც იცავს ზღვას, რომელიც აძლევს საშუალებას, თუმდაც თევზი დაიჭიროს შავი ზღვის სანაპიროზე, იმიტომ რომ თვითონ შავი ზღვა ძალიან ექსტრემალურ მდგომარეობაში არსებობს და თუ მივაქცევთ ყურადღებას თუმდაც ეკონომიკურ დაინტერესებას, ნახოთ, რატო შემოდის თურქული გემები ჩვენთან, რატო შემოდის უკრაინული გემები ჩვენთან, თევზი სარეწაოდ, იმიტომ რომ თევზი არის აქა, იმიტომ რომ არსებობს ბიომასა და ეს არის ზუსტად იმიტომ რომ ფილტრის როლს ასრულებს ეს ჭაობის სისტემა, რომელიც ჯერჯერობით არის შემოჭრილი. ანუ თქვენ გინდა თქვათ, რომ ის თევზი, რომელსაც თქვა ჩვენ ზღვაში ვიჭერთ, ეს რეალურად შემოდის ჭაობიდან? იმიტომ არა, ჭაობიდან არ შემოდის, უბრალოდ ჭაობი ქმნის იმ სისტემას, რომ ზღვა შედარებით სუფთა არის ჩვენ სანაპიროზე, ვიდრე სხვაგან და ის არ ქრება, იმიტომ რომ ფილტრი არის, სუნთქავს ზღვა ამ ჭაობების სისტემის შედეგად რა და ძალიან საინტერესო არის ეს, იმიტომ რომ თვითონ კოლხეთის ჭაობის სტრუქტურა არის ძალიან უნიკალური, იმიტომ რომ ეს მოდის პირველ გამყინვარების შედეგად, ჩვენ გვაქვს ისეთი, ესე ვთქვათ, ბიო მრავალფეროვნება შენარჩუნებული კოლხეთის ჭაობებზე, რაც მხოლოდ ტუნდრაში და ტაიგაში თუ შეიძლება რომ ნახო,
და ამასობაში ეს არის დაცული კოლხეთის ჭაობში, იმიტომ რომ ნუ აი მართლა შემორჩა პირველი გამყინვარების შედეგად აი ესეთი რაღაცები, უნიკალური ბიომრავალფეროვნება, რომელიც არსებობს ჯერ კიდე, რომელიც არ გავაკრეთ 50-იან წლებში, იმიტომ რომ ნაწილი ჭაობების იყო დაშრა, დაშრა, მეორადი დაჭაობება დაგვეწყო და ბევრი ტერიტორია ფაქტიურად დაიკარგა, ანუ აღარც სასოფლო სამეურნეო თვალგო და აღარც აძოვრა და არც იმათ და პრაქტიკულად არის სერიოზული პრობლემა. მეორე პრობლემა, რომელიც ამას უკავშირდება, ისევ უკავშირდება ეთნოკულტურულ მემკვიდრეობას, რომელიც გაგვეჩნია კოლხეთის ჭაობებზე, იმიტომ რომ იცით რომ იქ იყო გავცელებული ესე იგი 5 საუკუნე მიმდინარეობდა მეჯოგეობის პრობლემა. რეალურად იქ არსებობს მეჯოგეობა, არსებობს ტრადიციები, არსებობს გარკვეული ის, რომელიც არის თავისთავად ძალიან უნიკალური სისტემა და რომელსაც მაგალითად დისკავერიზე უყურებთ ახლა და ძალიან გვსიამოვნებს რომ ვიღაცას რაღაცა შემორჩა, ესეთი სისტემები გვაქვს და გაგვაჩნია ასე ვთქვათ კოლხეთის ჭაობებს. მე რომ პირველად მოხდი ჭურიაზე სიმართლე რომ გითხრათ, ისეთი შეგრძნება მქონდა რომ მე ვარ ამაზონის ნაპირებზე, ოღონდ მინიატურაში. იმდენად უცნაური და იმდენად ლამაზი ესე ვთქვათ სისტემაა ეს. თუმცა მე სადღაც წავიკითხე გარემოს დაცვის მინისტრის კომენტარი, ცოტა უხეშად ჟღერდა, მაგრამ ვეცდები რომ ეს პერიფრაზი გავაკეთო. ვინმე მამიხსნას როგორ უნდა ვიშოვოთ ფული ჭაობებიდან და მე მათ დავიცავი. დაახლოებით ესეთი შინარსის იყო ახლა ზუსტად, ანუ ლაზიკასთან შედარებას აკეთებდა წინა ეკონომიკური თვალსაზრისით და თქვა აი ჩვენ გარემოს დაცვის მინისტრმა ჩათვალა რომ ლაზიკა ბევრად უფრო გამართლებული პროექტი იქნება ეკონომიკურად ვიდრე ჭაობები. ნება მე მოცეთ ამაზე არ მოგცეთ კომენტარი, იმიტომ რომ ვცდილობ ავარიდო, იმიტომ რომ დიდო ყოფილიონი მინისტრი. თუმცა კარგი, ისევ ჭაობებს დაუბრუნდეთ. ჭაობებზე მშენებლობა თუ შეიძლება, ანუ დავიდავნებოთ დაშრობას. არ ვაშრობთ. ჭაობზე ვაშენებთ ხალხს. Ну, ха техникурат ყველაფერი შეიძლება 21-ე საუკუნეა ბოლოს და ბოლოს, ეს არ არის დასაწყისი, სადაც პეტრე პირველმა აშენა ჭაობზე ქალაქი, მართალია იქ ცოტა სხვა პირობები იყო და აქ ცოტა სხვა პირობებია და დღესაც კი პეტროგრადს აქვს ძალიან სერიოზული პრობლემები ამ სისტემებთან დაკავშირებით, ფაქტიურად ქალაქი წყალზე დგას. რეალურად ყველაფერი შეიძლება ტექნიკურად, მაგრამ რამდენად მიზანშეწონილია საერთოდ ზოგადად ამის გაკეთება, იმიტომ რომ მე მაგალითად გეტყოდით რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, მათ შორის პრიბალტიკაში, მათ შორის სკანდინავიის ქვეყნებში ცდილობენ აღადგინონ ჭაობების სისტემა. და მე ვიცი ლუიზიანაში განსაკუთრებით სერიოზული პრობლემაა და იხარჯება ძალიან დიდი თანხა, ძალიან დიდი ინვესტიცია იმისთვის რომ ჭაობების სისტემა აღადგინოთ, იმიტომ რომ ამ დაშრობამ გამოიწვია ისეთი უკუ რეაქციები და უკუ ქმედება ეკოსისტემამ, რომ ფაქტობრივად ადამიანი ვეღარ დასახლდა იქ, საერთოდ ვეღარ იცხოვრა. დღეს ეს შეიძლება დაგვემართოს იგივე აი ამ გარკვეულ პროექტთან დაკავშირებით. კონკრეტულად რა შეიძლება მოხდეს? მოდი თავიდანვე იმას რომ ზღვა მივა ქუთაისამდე. დავიწყოთ იქიდან რომ ჩაიძირება. დავიწყოთ იქიდან რომ დაჭერდება ძალიან დიდი კავდაბანდება იმისთვის რომ გავაჩეროთ წყალი. ანუ დამბების შეიძლება ვერ ვიპოვით იქ, აი, იმიტომ რომ იცოდეთ რომ ეს არის ზუსტად ის ანაკლია ჭურის ადგილი არის ძალიან სერიოზული კანიონი. ძალიან დიდი ესე ვთქვათ სიღმეები გვაქვს იქა. ანაკლია თვითონ ითვლებოდა საბჭოთა პერიოდში რომ არის უნიკალური ტერიტორია დიდი პორტის გაშენებისთვის, მაგრამ არ გაშენდა, იმიტომ რომ შემონახული იყო ასე ვთქვათ დაცულ ლანდშაფტში. მეორე მომენტია, რომ აქ არის ის, რომ თავის დროზე 52 წელს სტალინის ბრძანებით დაიხრიტა დიდი კრეისერი. 54 თუ არ მეშლება გემი იყო ჩაძირული ხობის წყალში და მე რამდენად ვიცი წყალქვეშა გემების კი ჩარჩა ხობის წყალში, იმიტომ რომ ნუ არ უნდა შემოსულიყო ასე ვთქვათ ფაშისტული გერმანიის გემები, არ უნდა შემოავსეს. ამოავსეს ეგრეთ წოდებულად. ვიცი რომ რაღაც 6 თუ 7 გემია მოიყვანეს ყულევის ტერმინალის მშენებლობის დროს, მაგრამ ბოლომდე ვერ მოერიეს, იმიტომ რომ იმდენად ღმარი კანიონი და იმდენად რთულია იქ ეკოსისტემა. თავისთავად რო ვიფიქროთ, რომ ჩვენ გვინდა რაღაცა საკურორტო ზონა ავაშენოთ და რეკრეაციული ზონა და თუნდა დრაივინგისთვის, ანუ წყალქვეშა ტურიზმისთვის, განვითარებისთვის არ გამოდგება, იმიტომ რომ ამდენს მე მეუნებიან ძალიან გამჭირვალობა წყლის არის ძალიან ღრუეა და ფაქტიურად არ ვარგა ამისთვის. ასე რომ ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა, რომ შევინარჩუნოთ ისე როგორც არის. გამოვიყენოთ იმ დანიშნულებით, რა დანიშნულებაც ჩვენი წინაპარი ამას იყენებდა, ანუ საძოვრებად გამოვიყენოთ.
და ამას უფრო მეტი პროდუქტიულობა მოაგდეს საბოლოო ჯამში, უფრო მეტად შეიძლება განვითარდეს ტურიზმი აქა, ვიდრე ეხლა როგორც ჩვენ ვაპირებთ. და არ ვიცი საერთოდ როგორ უნდა განხორციელდეს და რა კაბდაბანდება უნდა ჩაიდოს და რა შედეგი იქნება, თუ მოსახლემ ვერ იცხოვრა იქა, თუ ადამიანმა ვერ შეძლო იქ ცხოვრება, იმიტომ რომ ტენიანობა აშკარად ძალიან მაღალია ისედაც და ძალიან პრობლემატური იქნება, რომ არაფერი არ ვთქვათ, რომ ზღვანამდვილად შემოგვივა ტერიტორია. ხალდონიო, ამ ჭაობებს იცავს საერთაშორისო კონვენციები, რომელიც რამს არის კონვენცია, რომლის წევრი ჩვენ ვართ. რა ეს კონვენციას ხელს მოაწერ, მე ეს დაარღვევ, მე ეს ხელს რასაც ვინაიდა. პროცესი არ არის, იმიტომ რომ იგივე ყულების ტერმინალის მშენებლობის დროს რამს არის კონვენცია, მოგთხოვა კომპენსაცია და პარლამენტს ჰქონდა მიღებული დადგენილება, რომ უნდა იყოს მოციებული საკომპენსაციო ნაწილი. მე ვიცი, რომ საკომპენსაციო ნაწილი ბოლომდე არ იყო მოციებული, უფრო სწორად მოციებული იყო, რა არ იყო ტერიტორიაზე ალაპარაკი, ადეკვატური ტერიტორია უნდა შევიდეს. Рамсарში, იმიტომ რომ ეს არის ჭაპტენიანი ტერიტორიების კონვენცია დაცვის გადამფრენი ფრინველებთან მიმართებაში და ნურავინუ იფიქრებს, რომ ჩვენ ესე შეგვიძლია მარტივად გადავაგდოთ რამსარის კონვენციის მოთხოვნები, ან გაუკეთოთ დენონსაცია. იმიტომ რომ რამსარის კონვენცია არითხოვს საწევროს ქვეყნიდან, ანუ მხარედან. რამსარის კონვენცია საკმაოდ სერიოზულ პრობლემებს უქმნის ისეთ სახელმწიფოებს, როგორიც არის ჰოლანდია, ინგლისი და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მკაცრი მოთხოვნები აქვს ამ კონვენციას და ძალიან მკაცრი სანქციები აქვს ძალიან ბევრ შემთხვევაში. მე ვიცი ერთადერთი, აი მე ვიტყვი მარტივი მაგალით თავის დროზე, როცა ერთ-ერთი კომპანია ნავთობმომპოვებელი შემოდიოდა ჩვენთან, ვიცი რომ როგორც კი ჩვენ მათ უხსენეთ, რომ ეს თქვენ შეიძლება შეხვიდეთ რამსარის ტერიტორიაზე ძებნაძიებს მის ხოლმე დაციებას აკეთებდნენ. მე მახსოვს მათი ესე ვთქვათ გენერალური მენეჯერის და ასე იგი მის სახე, როგორ შეეცვალა, ანუ რასთან ამაკ საქმე ვიცი და მოდი ჯობია ესე ვთქვათ ძალიან ფრთხილად ვიყო. იმიტომ რომ ეს საკმაოდ ძლავრი არის და ნუ ეს დამოკიდებულია ჩვენი ეს უბრალო გადაწყვეტილება რატომ იუერთით არისო. საკითხი იდგა ესე, ან გაეროს წევრობა, ან შესაბამისად საერთაშორისო სამართალთან მიმართებაში როგორ იქნებოდა საქართველოს დამოკიდებულება. არ ეხუმრებიან გარემოს დაცვის კონვენციას. მინდა ახლა ეს საკითხი რასაც უფრო გავშალოთ. ჩვენ საუბრობთ თქო საქართველოსთვის მოსალოდნელ შედეგებზე, მაგრამ თქვენ ახსენეთ გადამფრენი ფრინველები და ევროპის. ცნობილია, რომ მართლაც კოლხეთის დაბლობი ამ თვალსაზრისით არის უნიკალური ადგილი, ხო, birdwatching-ისთვის არის რაღაც წარმოუდგენელი. არ ყოველ შემთხვევაში ესე იწერება ინტერნეტში. მე არა ვარ ამის სპეციალისტი. ესე არის, ნამდვილად ესე არის და რა ცვლილებები შეიძლება ამან გამოიწვიოს, აი გლობალურ დონეზე თუ შეიძლება ესე იყოს. კარგი, საქართველოში ქუთაისი გახდა პორტი გასაგებია, მაგრამ კიდე რა შეიძლება უკვე გლობალურ. ანუ მიგრაცია, ფრინველების მიგრაცია, რომელსაც სწავლობს ძალიან ბევრი ორგანიზაცია საერთაშორისო, ხო, სულელები ხო არ არიან ყველანი ერთად, ყველა განვითარებული ქვეყანა რო სწავლობს აი ამ მიგრაციას ფრინველების და ცდილობენ რო დაიცვან სამიგრაციო გზა. ერთ-ერთი სამიგრაციო გზა გადის ზუსტად კოლხეთის ჭაობებზე. იმისთვის რომ ეს ფრინველები არ გაქრეს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სერიოზული კატასტროფა. ეს გზა თუ დაიკეტა მიგრაციას არ იცვლის ფრინველები. არა. ძალიან ძნელად იცვლის. ვერი პოვის რაიმე ალტერნატივა. საერთოდ შეიძლება გაქრეს სახეობა. ანუ ჩვენ შეიძლება საერთოდ დავკარგოთ სახეობა. მარტივ მაგალითს მოვიყვან, მაგალითად საბჭოთა პერიოდში იყო ესე ვთქვათ ხანჩალის ტბა არსებობს ესეთი, რომელიც ასევე იჯდა სამიგრაციო გზაზე. ხანჩალის ტბა თავის დროზე დიდი გეგმებით დააშრეს, 9-13, 1-13 დატოვეს და 40 სახეობა იყო გადამფრენი ფრინველების, უბრალოდ მახსოვს ციფრი და იმით ვამბობ. და შემცირდა ეს რაოდენობა და დაახლოებით 10 თუ 12 სახეობა დაგვრჩა, ასე ვთქვათ, რომელიც ახლა მოდის, მაგრამ უბრალოდ გაქრა. მეტი არაფერი. თითქოს არაფერი, შეიძლება კაცობრიობა მიფიქროს რა მოხდა მერე, რომ რაღაცა სახეობა გაქრა. ბიობრალო ფორმის თვალსაზრისით მერწმუნეთ, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის ძალიან სერიოზულ კავშირში და შეიძლება სერიოზული პრობლემები შეექმნას. ხომ ახლა ბუნების ბალანსის დარღვევა. სადაც ბევრი სახეობები ქრება დედამიწაზე. და შესაბამისად ყველა ცდილობს, რომ დაიცვას ეს სახეობები, იქნება ამიტომ რეზერვატები, ხდება ასეთი კონსერვაციული ეროვნული პარკების შექმნა, რომ დაცული იყოს, რომ ადამიანმა რა შეიძლება ნაკლები ზემოქმედება მოახდინოს ესე ტერიტორიებზე. ხო, გეორები ჭაობს ამ ჭაობებს, აქვს ორი დანიშნულება. ერთი, რომ გადამფრენი ფრინველების ტრასაზე დგას და არის სერიოზული პრობლემა. მეორე, პროცესს სამი. მეორე, რომ ისინი ფაქტობრივად ფილტრავენ შავ ზღვას და თუ შავი ზღვა დღესდღეობის სუნთქავს და არ გადაიქცა რაღაცა
სერიოზულ პრობლემად საქართველოს სანაპიროსთვის, არის ზუსტად კოლხეთის ჭაობები, იმიტომ რომ თქვენ წარმოედგინეთ სხვა ტერიტორიებზე, სადაც კი არსებობს შავი ზღვის სანაპიროზე, თითქმის ყველგან ან მომსპარი, ან სახეცვლილი, ან დეგრადირებული, ყველაზე მეტად შენარჩუნებული აღმოჩნდა კოლხეთის ჭაობები. ეს ერთი, ანუ ჩვენ ამ კუთხიდან შავი ზღვის დაცვის კუთხიდან ეს უნდა გავაკეთოთ და მესამე ჩვენი უსაფრთხოების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჭაობები იცავენ ჩვენ სანაპიროს და გვაძლევენ საშუალებას, რომ უფრო მეტი ტერიტორია გქონდეს ამ შეფერხებაში. მხოლოდ ერთი კითხვა დამრჩა კიდე. ის ასე თქვენ საუბრობთ ძალიან საინტერესოა და თქვენ სპეციალისტი ხართ და მე არა მაქვს უფლება რომ ჯეჯი შევიპარო, შევიტანო იმაში, რასაც თქვენ ამბობთ. თუ თქვენმა კოლეგებმა სხვადასხვა გარემოს ორგანიზაციებმა თუ ჩამოაყალიბეთ ეს ყველაფერი თქო რაღაც დოკუმენტის სახით, არ ვიცი, და თუ გადაუგზავნეთ თავრობას და თუ არ იქიდან რამე რეაქცია, ან არ არის რამე რეაქცია, ან იმათ პროექტი თუ რაზე უნდა ჩამოვაყალიბოთ, ანუ ჩვენ გქონდა ჩვენ ორგანიზაცია საქართველოს წვანთა მოძრაობა ოფიციალურად კითხა ეკონომიკის სამინისტროს, კითხა სამთავრობო სტრუქტურებს, რომ გითხარით რა პროექტია, იმიტომ რომ მომეცით გარემოს ზემოქმედების შეფასება, მომეცით რაზე გამოქმედება იქნება, რომ ექსპერტები დაჯდნენ და კონკრეტულ პროექტზე ისაუბრონ. ჩვენ გვიპასუხეს, რომ ეს პროექტი არ არის. მე რო ხედავთ, რომ რაღაცა ვირტუალური პროექტია, რომელსაც ვერ იმშელებ, იმიტომ რომ აქ უნდა იყოს ტექნიკური პარამეტრები, უნდა იყოს ეს არქიტექტურული ფორმებია. არა, ეს არ არის პროექტი. არ არის პროექტი, ამიტომ მსჯელობა რა დონეზე იქნება ზემოქმედება ამ სანაპიროსთან მიმართებაში ძალიან ზოგადი იქნება ყოველთვის, სანამ არ იქნება კონკრეტული ტექნიკური პროექტი, ანუ არ იქნება კონკრეტული თუმდაც მოხაზული ტერიტორია ზუსტად სად რა ადგილას. მე ჯერ ასეთი რამ არ არის. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ვერ მოვიპოვით, მაგრამ არის მეორე მომენტი, რომ ჩვენ აქვე გვა კოლხეთის ეროვნული პარკი, რომელიც არის შესული, ну, ერთ-ერთი ძალიან სერიოზული მიღწევა იყო, როცა ჩვენ მივიღეთ ამაზე დაფინანსება, თუ როცა შეიქმნა კოლხეთის ეროვნული პარკი, შეიქმნა ზუსტად იმიტომ, რომ ეს იყო რამსარის ტერიტორია, შეიქმნა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს სისტემა უნდა იყოფილიყო დაცული და შეიქმნა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს უნდა შეგვენარჩუნებია დედამიწისთვის. და ეხა ამის ხელყოფა ესე მარტივად შეუძლებელია. ძალიან დიდი მადლობა. ხავტო ნინო ჩობაძე, საქართველოს წვანთა მოძრაობის თანათავმჯდომარე იყო ჩვენი სტუდიაში.